სტამბოლში საქართველოს, თურქეთის და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრების რიგით მეათე სამმხრივი შეხვედრა დღეს 8 ივნისს გაიმართება. მათივე ცნობით სამმხრივი მინისტერიალის ფარგლებში ხელი მოეწერება საგარეო საქმეთა მინისტრების ერთობლივ განცხადებას, სტამბოლის დეკლარაციას. მინისტერიალის ფარგლებში საქართველოს ვიცე-პრემიერი, საგარეო საქმეთა მინისტრი მაკა ბოჭორიშვილი ორმხრივ შეხვედრებს გამართავს თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან ჰაკან ფიდანთან და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრთან ჯეიჰუნ ბაირამოვთან. სტამბოლიდან ნათია ქენქაძე დეტალებით. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ვიცე-პრემიერ მაკა ბოჭორიშვილის თურქეთის რესპუბლიკაში ვიზიტი იწყება და მთავარი შეხვედრა, რომელიც ამ ვიზიტის ფარგლებში გაიმართება, არის სამმხრივი ფორმატის საქართველოს, თურქეთის და აზერბაიჯანის საგარეო უწყებების ხელმძღვანელებს შორის, რომელიც უკვე მეათედ იმართება ამჯერად სტამბოლში. საგარეო უწყებების ხელმძღვანელები განიხილავენ სამ ქვეყანას შორის თანამშრომლობის მიმართულებებს, რომლებიც, როგორც ცნობილი არის, საკმაოდ ვრცელი და მრავალმხრივი, არა მხოლოდ რეგიონულ ჭრილში, არამედ საქართველოს, თურქეთი და აზერბაიჯანი მონაწილეობენ არაერთ გლობალურ საერთაშორისო მნიშვნელობის პროექტსა და ფორმატში. ქვეყნების როლი სატრანზიტო მიმართულებით, რეგიონის მნიშვნელობის ზრდა ენერგოუსაფრთხოების კუთხით, სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობა, ამ საკითხებზე გამახვილდება ყურადღება შეხვედრის დროს და მისი დასრულების შემდეგ გაფორმდება უკვე ერთობლივი დეკლარაცია, რომელსაც ეს ფორმატი ითვალისწინებს და დოკუმენტში აისახება უკვე სტამბოლში განხილული ყველა საკითხი, რომელზეც მიაღწევენ მინისტრების შეთანხმებას და სამომავლო თანამშრომლობის გეგმებიც იქნება გაწერილი. ამის შემდეგ დაგეგმილია უკვე პრესკონფერენცია, სადაც სამივე ქვეყნის საგარეო უწყების ხელმძღვანელი ისაუბრებს და შეაჯამებს ერთობლივ ბრიფინგზე მიღებულ გადაწყვეტილებებს და საკითხებს, რომლებიც იქნება განხილული. გარდა ამ სამმხრივი ფორმატისა, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი შეხვედრებს პირისპირაც გამართავს თავის თურქ და აზერბაიჯანელ კოლეგებთან, სადაც უკვე ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის საკითხები იქნება განხილული. დღეს სტამბოლში გაიმართება საქართველოს, თურქეთის რესპუბლიკასა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრებს შორის სამმხრივ ფორმატში შეხვედრა. ეს მნიშვნელოვანი პლატფორმაა ჩვენს მეზობელ და სტრატეგიულ პარტნიორ სახელმწიფოებთან ორმხრივ და მრავალმხრივი მიმართულებით თანამშრომლობის კიდევ უფრო გასაღრმავებლად. შეხვედრის დროს განხილული იქნება რეგიონალური და გლობალური დაკავშირებადობის, სავაჭრო ეკონომიკური მიმართულებით, ასევე ენერგეტიკული უსაფრთხოების კუთხით და სხვა აქტუალური საკითხების მიმართულებით თანამშრომლობის გაძლიერების საკითხები. შეხვედრის შემდეგ მინისტრები გამართავენ ერთობლივ პრესკონფერენციას და შეხვედრის შედეგად ხელი მოეწერება ერთობლივ დეკლარაციასაც. პოლიტიკური დიალოგის და ზოგადად რეგიონული თანამშრომლობის გაძლიერების კუთხით საქართველოს, თურქეთის და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრების ფორმატი დაწესდა 2012 წელს. პირველი შეხვედრა გაიმართა ტრაბზონში, ასევე თურქეთის რესპუბლიკაში, მეათე საიუბილეო შეხვედრას კი მასპინძლობს სტამბოლი. მათ შორის ორი შეხვედრა ამ ფორმატში გამართული არის საქართველოს დედაქალაქშიც. თურქეთიდან ნათია ქენქაძე საუბრობდა.